დიახ, მოსამართლე რომეო ტყეშელაშვილი ვერდიქტს ზუსტად 2 საათზე გამოაცხადებს, ჯერ სასამართლო პროცესი არ დაწყებულა, თუმცა აქ განსაკუთრებული მობილიზება ვერდიქტის გამოცხადებამდე 4 საათით ადრე დაიწყო და მე გაჩვენებთ რა ხდება ახლა საქალაქო სასამართლოს ეზოში. ეს არის საპოლიციო ავტომობილები, რომლებიც აქ დილის 11 საათზე მოვიდნენ. პოლიციის ალყაშია მთლიანად როგორც სასამართლოს შენობა, შიდა პერიმეტრი, ისე გარე პერიმეტრი, საპოლიციო ძალები, კრიმინალური და საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, მათ შორის მათი მეთაურები არიან განლაგებულები მთლიანად სასამართლოს ეზოში და ეს განსაკუთრებული მობილიზება გამოწვეულია სწორედ ლევან ჯანგოლაძის მხარდამჭერების მობილიზებით, რომლებიც აქ დილის 11 საათიდან გამოჩნდნენ. ანალოგიურად ეს ადამიანებიც იმყოფებიან სასამართლოს ეზოში და ელოდებიან ვერდიქტს. მათ შორის არიან უამრავი ასეთი შევნიშნეთ ჩვენ და გადაიღო ჩვენმა კამერამ ნიღბიანი პირები, რომლებიც სახეს მალავენ პირბადებით და ისინი თავს აცხადებენ ლევან ჯანგოლაძის მხარდამჭერებად. რაც შეეხება უშუალოდ სასამართლო პროცესს. დიდია მოლოდინი, რომ დღეს რომეო ტყეშელაშვილი საბოლოო გადაწყვეტილებას გამოაცხადებს. ეს არის ბოლოს ხდომა, რომელიც მან გაწერა ამ საქმეზე 6 თვიანი მსჯელობის შემდგომ. ადვოკატები თავის მხრივ ელოდებიან ბუნებრივია გამომართლებელ განაჩენს, განსაკუთრებით გიორგი მიქაძის ნაწილში. ადვოკატები ამბობენ, რომ ვერანაირი მტკიცებულება მათ ვერ მოისმინეს და ვერ დაინახეს სასამართლო პროცესებზე განხილვების ვერცერთ ეტაპზე. განსაკუთრებით გიორგი მიქაძის წინააღმდეგ, რომელზეც უნდა ემსჯელა საბრალდებო უწყებას. პროკურატურა თავის მხრივ ითხოვს უმკაცრეს სასჯელს. პროკურორმა გასულ სასამართლო პროცესზე მოიტანა ლევან ჯანგოლაძის მოკლული ბიზნესმენის უფლებამონაცვლის მისი დის წერილი, რომელიც გადასცა მოსამართლეს. წერილში ეწერა, რომ გარდაცვლილის სასტიკად მოკლული ლევან ჯანგოლაძის და ითხოვს უმკაცრეს სასჯელს სამივე პირისთვის და უმკაცრესი სასჯელი მისთვის არის უვადო პატიმრობა ძმებ მიქაძეებისთვის და გიორგი ჯოხაძისთვის და დღეს ეს გააჟღერა სწორედ პროკურორმა, რომ დაზარალებული მხარის მოთხოვნაა სწორედ ეს. ადვოკატები ბრალდებულების ამბობენ, რომ მოსამართლე ვერ დაეყრდნობა ვერანაირ პირდაპირ მტკიცებულებას გარდა რომიკო გოგიაშვილის პატაკისა. ეს არის პოლიციელი, რომელიც პატაკში წერს მკვლელობის დეტალებს. შესაბამისად ადვოკატებს აქვს მოლოდინი, რომ მაქსიმალური სასჯელით მოსამართლე დღეს არ იხელმძღვანელებს. თუმცა რას იტყვის რომეო ტყეშელაშვილი, ყველაფერი უკვე მასია დამოკიდებული მოსამართლეზე, რომელიც 2 საათზე შემოვეს ხდომათა დარბაზში. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ამ სისხლის სამართლის საქმეში წარმოდგენილი არ ყოფილა მკვლელობის ორგანიზების მტკიცებულებები. აქედან გამომდინარე, შეუძლებელია, რომ გამოტანილი არ იყოს გამამართლებელი განაჩენი. გამამტყუნებელი განაჩენი თუ კი იქნება გამოტანილი, მაშინ მტკიცებულებად მხოლოდ რომიკო გოგიაშვილის პატაკი შეიძლება ეწეროს. საკვირველია მოლოდინი გვაქვს სამივე ბრალდებულის მიმართ სრულად გამამართლებელი განაჩენი. გამოძიებას თუ კი რეალურად დაინტერესებდა რა ხდებოდა სისხლის სამართლის საქმეზე, მასთან უნდა მისული ვინმე და ეთხოვათ ჩვენების მიცემა, ასეთი რადგან არ მომხდარა, ის სასამართლოს მოუწოდებს, რომ კარგად შეაფასოს თუ კი ეს მტკიცებულებები, რა მტკიცებულება რომიკო გოგიაშვილის პატაკია საკმარისი, ის მზად არის, რომ მოისმინოს სასამართლოს გადაწყვეტილება. გამოურიცხავ, რომ რაიმე ტიპის ესკალაციაში ბრალდებულის მხარდამჭერების მხრიდან ვინმე მონაწილეობდეს. ბრალდების ხარის აქ ერთადერთი განაჩენის მოლოდინი ეს არის გამამტყუნებელი განაჩენი სრულად წარდგენილ ბრალდებებში სამივე ბრალდებულის ჩვენ საქმეში წარმოდგენილი გვაქვს დაზარალებულის უფლებამონაცვლის პოზიცია, რომელიც დაცვის მხარე მუდაოდ მიიჩნია, სადაც ის ითხოვს, რომ უმკაცრესი სასჯელი იყოს გამოყენებული. ჩვენ გარდაცვლილის და ბუნებრივია უმკაცრესი სასჯელი დაკავშირებულია უვადო თავისუფლების საფუძველზე. რომელი მტკიცებულების საფუძველზე შეიძლება მიიღოს ეს გადაწყვეტილება მოსამართლეს? მტკიცებულების ერთობლივების საფუძველზე ჩვენ გვაქვს მოლოდინი, მე მივმართე ბრალდებულ გიორგი მიქაძეს, რომელიც ჩვენ საყვედურობდა, რატო არ გამოვიძახეთ და რატო არ გამოვკითხეთ გამოძიების ეტაპზე. სწორედ იყო საშუალება იმისა, რომ თავისუფალად ესაუბრა იმ ფაქტობრივ გარემოებზე, რასაც ვედავებით, მაგრამ მან გამოიყენა კონსტიტუციით მინიჭებული უფლება და უარით. ამიტომ მე ის საყვედური, რასაც ამბობდა ამ ხის განმავლობაში, რომ გამოძიებამ არ გამოკითხა და ეს იყო რაღაც დარღვევა, ჯერ არც დარღვევა არ არის, იმიტომ რომ საგამოძიებო ორგანო თავად გადაწყვეტს, ვინ როდის გამოკითხოს და მეორეც ერთი თუ ჩვენების მიცემა უნდა და მათ შორის ალბათ საბოლოო სიტყვასაც დაველოდებით, რა სიტყვის საბოლოო სიტყვა.
ცნობ მიქაძეებს გიორგი ჯოხაძეს გამოძიება ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის მის ლევან ჯანგოლაძის შეკვეთითა და ანგარებით მკვლელობის ორგანიზებას ედავება. განსაჩივრების კამზე ზის მხოლოდ გიორგი მიქაძე. დავით მიქაძე, გიორგი ჯოხაძე ამ დრომდე ძებნაზე არიან, გამოცხადებულები ძებნაში იმყოფებიან. გიორგი მიქაძეს არც ერთ ეტაპზე სასამართლო პროცესებზე ჩვენება არ მიუცია, მას საქმის დეტალებზე არ უსაუბრია, ორჯერ არ ყობრალდება, რომელსაც მას გამოძიება ედავება, თუმცა საქმეზე მას არ უშჯერია. შესაბამისად დღეს აქვს ბოლო შანსი გიორგი მიქაძეს ფარდა ახადოს ყველაფერს თუ რაიმე იცის ამ საქმესთან დაკავშირებით, თუ რაიმე შემხებლობა აქვს, თქვას ყველაფერი მის ჩვენებას ელოდება როგორც მოსამართლე, ასევე ელოდება ბუნებრივია ბრალდების მხარე, რომელსაც როგორც თავად გიორგი მიქაძე და მისი ადვოკატები აცხადებენ, გამოძიებისთვის ჩვენება არ მიუცია, გამომდინარე იქიდან, რომ გამომძიებლები მისით არ დაინტერესებულან არც დაკავების ეტაპზე და არც სასამართლო განხილვის არც ერთ ეტაპზე. შესაბამისად დღეს არის ორი მოლოდინი გიორგი მიქაძის ჩვენება და მოსამართლე რომეო ტყეშელაშვილის განაჩენი რეზონანსულ საქმეზე 6 თვეა მიმდინარეობს მსჯელობა საქალაქო სასამართლოში ლევან ჯანგოლაძის მკვლელობის საქმეზე. 13 მაისს იწურება 9 თვიანი ვადა პატიმრობის გიორგი მიქაძის და სწორედ 13 მაისამდე აქვს რომეო ტყეშელაშვილს ვადა იმისა, რომ ამ საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილება გამოაცხადოს.